America, დაბრუნდა და მზადაა გაუძღოს მსოფლიოს და არა უკან დაიხიოს. Ეს სიტყვები შეერთებული შტატების არჩეულ პრეზიდენტს ეკუთვნის. Დონალდ ტრამპის მიერ ხელისუფლების გადაცემის პროცესზე დათანხმების შემდეგ ჯოზეფ ბაიდენმა ახალი ადმინისტრაციის წევრები ოფიციალურად დაასახელა. Თეთრ სახლში კი დონალდ ტრამპმა მადლიერების დღესთან დაკავშირებით ინდაური შეიწყალა და განაცხადა, რომ მომავალ კვირას ამერიკას კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა ექნება. Არჩეულმა პრეზიდენტმა ახალი გუნდი მედიას დელავარის შტატში, ვილმინგტონში გამართულ სპეციალურ ბრიფინგზე წარუდგინა. Ექვს მთავარ პოსტს გამოცდილი დიპლომატები და მაღალჩინოსნები დაიკავებენ. Ჯო ბაიდენს დღეიდან წვდომა ექნება სახელმწიფო ბიუჯეტთან და საიდუმლო ინფორმაციასთან, რომელსაც დონალდ ტრამპი ბრიფინგებზე ყოველდღიურად იღებს. Არჩეული პრეზიდენტი აცხადებს, რომ ამერიკა გლობალურ არენას ლიდერი ქვეყნის სტატუსით დაუბრუნდა. Ეს არის გუნდი, რომელიც ასახავს იმპაქტს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები დაბრუნდა და მზად არის უხელმძღვანელოს მსოფლიოს და არ დაიხიოს უკან. Კვლავ დაჯდეს მოლაპარაკების მაგიდის სათავეში. Მზად არის წინააღმდეგობა გაუწიოს მეტოქეებს და არ უარყოს ჩვენი მოკავშირეები. Დადგეს ჩვენი ღირებულებების დასაცავად. Სახელმწიფო დეპარტამენტს ენტონი ბლინკენი უხელმძღვანელებს. Მისი ყოფილი კოლეგა ჯონ კერი კლიმატის საკითხებზე იმუშავებს. Არჩეულმა პრეზიდენტმა დაასახელა უშიშროების სამსახურის ხელმძღვანელებიც, საკუთარი მრჩეველიც და ელჩი გაეროში. Ჯერჯერობით უცნობია, ვინ ჩაუდგება სათავეში პენტაგონს. Რაც შეეხება ფინანსთა მინისტრს, ამ თანამდებობას სავარაუდოდ ჯენეტ იელენი დაიკავებს. Მანამდე ობამას ადმინისტრაციის დროს ის ფედერალურ სარეზერვო სისტემას ხელმძღვანელობდა. Როგორც არჩეულმა პრეზიდენტმა განაცხადა, მსოფლიო პრობლემებს მხოლოდ ჩვენ ვერ მოვაგვარებთ. Გვჭირდება სხვა ქვეყნებთან თანამშრომლობა და მუშაობა. Გვჭირდება პარტნიორობა და ნდობა, რადგან ამერიკას ყველაზე მეტად შესწევს უნარი დედამიწაზე გაერთიანოს ხალხი ჩვენი დროის გამოწვევებთან გასამკლავებლად. Კლიმატთან დაკავშირებით არჩეულ პრეზიდენტს ტრანსფორმაციული და ძლიერი გეგმა აქვს მომზადებული, მაგრამ ამ გამოწვევას მარტო ჩვენ ვერ გავუმკლავდებით. Კრიზისის დასრულებისთვის ყველა ერთად უნდა დაუდგეთ. Თქვენ სწორი გადაწყვეტილება მიიღეთ, ერთ დღეს პარიზის შეთანხმებას შეუერთდებით, მაგრამ ისიც სწორად აღნიშნეთ, რომ მხოლოდ ეს არ კმარა. Ახალი გუნდის წარდგენის შემდეგ ნიუ-იორკის საფონდო ბირჟაზე Dow Jones-ის ინდექსმა მოიმატა. Იმ დროს, როდესაც ჯო ბაიდენი მსოფლიო არენაზე ამერიკის დაბრუნებაზე საუბრობდა, პრეზიდენტის რანგში დონალდ ტრამპი ერთ-ერთ ბოლო ღონისძიებას უძღვებოდა. თეთრი სახლის ვარდების ბაღში მან მადლიერების დღესთან დაკავშირებით ინდაური შეიწყალა და განაცხადა, რომ მომავალ კვირას ქვეყანას კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა ექნება. During this Thanksgiving we extend our eternal მადლიერების დღეს გვინდა მადლიერება გამოვხატოთ სამედიცინო მუშაკების, ექიმების და მეცნიერების მიმართ, რომლებმაც ნამდვილი ომი გამოუცხადეს ჩინურ ვირუსს. Მადლობას უხდით ვაქცინის შემქმნელებს, რადგან პანდემია სწორედ ისინი დაასრულებენ. შესანიშნავი ამბავია, რადგან მომავალი კვირიდან ეს ყველაფერი დაიწყება. დონალდ ტრამპი თეთრ სახლს 20 იანვარს არჩეული პრეზიდენტის ინაუგურაციის შემდეგ დატოვებს, თუმცა იქამდე პრეზიდენტის მოვალეობის შესრულებას ჩოლ რეჟიმში გააგრძელებს.